Kuris sanapiro zolis mosakhleoba subsaši daagmili energetikuli kompleksi senaamde gadglobrioebi varaudobe rom naftobga daumshoebeli karkhana romozes kartul kharestan molaparakeobi mivdinareobda sakurorto zonas mishnolovan problemeb sheuknis mosodne saptkhebze arasamtorobo sektori da ekspertebit saubroben. Subsașii energeticului complexis, მშენებლობის ideas, moțina de gebi, adgilobri webși, cu gama ucinda. Musahle obisnați elit, flisrom, subsismim de bare, teritoria zen, autobis de gazis, gadama mușaobeli, carhnis, mșenebloba, regionist turistul potențial, seriozul, saptă, șeocnista, adgilobri webs, șemusavalit, șeuncir debat. Da, da, garga, cliente psat, da, șemusavalit, sagarga, knima, dar prima și ragat guina ure. Adgilobriu მოსახლეობის poziția ზიზიარებს ექსპერტების ნაწილის, მათი შეფასებით სახელმწიფო ტურისტულ ზონაში მცხოვრები მოსახლეობის ინტერესებით უნდა იმოქმედოს. Მათი ნაწილი დარწმუნებულია, რომ პროექტის განხორციელების შემთხვევაში ურეკი და გრიგოლეთი ტურისტულ დანიშნულებას დაკარგავს. Ამ პროგნოზს არ იზიარებს სპეციალისტების ერთი ნაწილი. Როცა ჩვენ საუბრობთ სტრატეგიულ ინტერესებზე, მე მაქვს კითხვა. Sad midis de rasa ketebs, is atiatasobit ojahi, romlis sasicotsxlo interesebi pirdapir aris miegmulis tsore dam turistul zonas. Tven pikrobt ro subsa turistuli zona, romelits upro mishnelovania vidre 17 miliardiani investitsia gamoritsxulia, aranairi saptxe akhlomakhlo es archendeba khalakshi. Ekspertebtan ertad mosalodnel uarqobit shedegebze saobroben garemos damtsvelebits. Organizatsia mtsvane alternativashi dartsmnebulebi arian rom proektis ganxortsielebis შემთხვევაში სახელმწიფო მარჩევანი ტურიზმსა და მძიმე გადამამუშავებელ მრეწველობას შორის უნდა გააკეთოს. მშენებლობის ნებართვის გაცემამდე არასამთავრობოები გარემოზე ზემოქმედების შესწავლას მოითხოვენ, რაც ამ დრომდე არ გაკეთებულა. მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რა ზემოქმედება ექნება ამ ქარხანას მათზე. ჩვენ ვერ მოვახერხებთ ტურიზმის და ნავთობ გადამამუშავებელ მრეწველობის ერთდროულად განვითარებას. გაიცემა ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც განუყოფელია მშენებლობის ნებართვის გაცემის. ეს განხილვის შემდგომი ეტაპია. Garemoze zemokmedebis uarqobiti shedegebi dges im organizatsiashi uarqves, romelits amerikul jgubtan ertad molaparakebebs sakartvelos mtavrobastan uakhloes periodshi daiqebs. Georgi Chanturia rusuli mediit gartselebul informatsias uarqobs da atskhadebs rom subsis energetikul kompleksshi rusuli tanamonatsileoba ari gegmeba. Chanturias ganmartebit rusuli interesi sul sva meore proektshi iqo, romelits Novorossiiskshi shegrovebuli naftobis subsis gavlit akhaltsikhemde mitanas ithvalistsinebda. Es proekti ki am etapze agar gani ხილება. ჭანდურიას ინფორმაციით ამერიკული კომპანია, რომელიც ნიუ-იორკშია დარეგისტრირებული, სუბსაში უკვე ჩატარებული კვლევის საფუძველზე მხოლოდ გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობას გეგმავს და მას ენერგეტიკულ დერეფანთან კავშირი არ აქვს. შარდენეზის გაზის საბადოს მეორე ფაზა, რომელიც ასევე ძალიან დიდი მოცულობის გაზის დამატებას მოახდენს რეგიონში. გამოვიყენოთ ის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მივიღოთ როგორც დამატებითი მოცულობა გაზის, ასევე გაჩეგანის ნავთობის და ეს ყველაფერი გადავამუშავოთ სუბსაში. დაგეგმილი მოლაპარაკების შესახებ ინფორმაციას ამ დროისთვის არ ფლობს ეკონომიკის მინისტრი, თუმცა გიორგი კვირიკაშვილისთვის ცნობილია, რომ ინვესტორების ერთი ჯგუფი სუბსაში ქარხნის მშენებლობით იყო დაინტერესებული. ამის შემდეგ მინისტრის თქმით ეს მოლაპარაკება ჩაიშალა, სახელმწიფო მიგი სხვადასხვა კომპანიებს ქარხნის აშენებისკენ ფოთის მიმდებარე ტერიტორია შეურჩია. კვირიკაშვილი ამბობს, რომ მაშინ მოლაპარაკების პროცესში რუსული ინტერესი არ იკვეთებოდა, თუმცა არჩევანი მთავრობამ არა სუბსის მიმდებარე ტერიტორიის, არამედ ფოთის სასარგებლოდ გააკეთა. Რუსული კომპანიის ინტერესი იქ ნამდვილად არ იკვეთებოდა და ვერ გეტყვით ხა. თუმცა გამორიცხული ხა, არაფერი არ არის. არ არის გამორიცხული, რომ იქ იყო ინტერესი, მაგრამ ჩვენ ამიმართულებით არ წავედით, ეს არის მთავარი ხა და ჩვენ გამოვაცხადეთ ფოთთან. ნავთობის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობაზე განაცხადის შეტანა კომპანიებს ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით 1 თებერვლამდე შეუძლიათ, თუმცა სადაშენდება ეს საწარმო მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც მშენებლობის მიზნით დარეგისტრირებულ კომპანიებთან სახელმწიფო მოლაპარაკებას დაასრულებს.